Tan uğrat imedis kuyla sirakli sifadze stanertata davrundit gadatsemis dasmeti natribit. Sakartvelorod gvinis kveqana amas mtkitseba agar sirdeba. Es fakti ukve megvineobit gantkmul saprangetchits aghiares. Khvalidan Bordoshi, Cité du Venise, anu gvinis tsivilizatsiis tsentrshi kartuli gamopena gaixsneba, romelits mashtabu shenobashi 4 tvis ganmalobashi daideps binas. Sakartvelo megvineobis sakvani am sakhelzodebis ekspozitsia kartul gamopenebs degustatsiebs, kulturul ghonistsiebs, noembris chatslit umaspinzlebs, monatsileta natsili gasamgzavreblad ukve emzadeba. Ekspozitsiis natsili, mat choris sakartvelos eronuli muzeumis eksponatebi ukve saprangetchia. Varlam Tsiklauri mogiqvebat, rogor mimdinareobs mzadeba gamopenistvis Tbilisa da Bordoshi. საქართველო ახლა ბორდოშია, ღვინის ცენტრში, ქალაქში, რომელმაც 2017 წელი საქართველოს წლად გამოაცხადა. საფრანგეთში კარგად იციან, რომ ქართული ღვინო თავისი ისტორიით ერთ-ერთი უძველესია ევროპაში. სწორედ ამიტომ იქ, სადაც მსოფლიო სომელიები იკრიბებიან, საუბრის მთავარი თემა მომდევნო 4 თვის განმავლობაში ქართული ღვინო იქნება. გადაწყდა, რომ საქართველო ყოფილიყო პირველი მიწვეული ვენახი, ანუ პირველი მიწვეული ქვეყანა, ისიც ფაქტიურად იმის დასტურად, რომ საქართველო არის უბრალოდ ღვინის სამშობლო და აქ დაიბადა ღვინო. ეს ტიპ აზრი, კონცეფცია ამ ცენტრს აქვს, რომ სხვადასხვა ქვეყანა მიიწვიონ და მათ მისცენ საშუალება, რომ რამდენიმე თვის განმავლობაში ამ ქვეყნის მეღვინეობის კულტურის შესახებ მიაწოდონ ინფორმაცია მნახველებს, თუმცა სიმბოლურად გადაწყდა, რომ ეს პირველი ქვეყანა იქნებოდა საქართველო. შესაბამისად, ჩვენზე დიდი პასუხისმგებლობაა. საქართველოს ღვინის კულტურის დაახლოებით 8000 წლიანი ისტორია აქვს. სწორედ ამიტომ ბორდოში ჩასულებს საქართველოზე, როგორც მეღვინეობის აკვანზე, ბევრი რამის მოყოლა მოუწევთ. გამოფენის გახსნამდე რამდენიმე საათი რჩება. საქართველო ბორდოს სტუმრებს ღვინის ცივილიზაციის ცენტრში ხვალდილიდან უმასპინძლებს. ამ გამოფენით საქართველოს ღვინის ინდუსტრიას ალბათ უნიკალური შანსი ეძლევა, რომ წარდგეს მსოფლიოს წინაშე, როგორც ღვინის სამშობლო. გაჩნდება ახალი შესაძლებლობები, მოვიზიდოთ ბევრ ტურისტს. უფრო საქართველო პოზიციონირდება თანამედროვე მსოფლიოში, როგორც ღვინის აკვანი და ეს დამატებით ალბათ იზიდრობას გააჩენს ჩვენი ქვეყნის. ევროპა ქართული ღვინის წარმოშობის და განვითარების ისტორიას გაეცნობა, რაც ქვეყნისთვის ტურისტული თვალსაზრისის წინ გადადგმული ნაბიჯია. ინიციატივა ბორდოში გამოფენა საქართველოს გაეხსნა ფრანგებს ეკუთვნით. ჩვენი მთავარი მიზანია საზოგადოებას მსოფლიო ცივილიზაცია და კულტურა გავაცნოთ. უკვე რამდენიმე წელია ვმუშაობთ გამოფენისთვის და დავინტერესდით საქართველოთი, რომელიც ნამდვილად ღვინის წარმოების აკვანია. 2 წლის განმავლობაში ვთანამშრომლობდით ქართველ კოლეგებთან, მათ შორის საქართველოს ეროვნული მუზეუმის წარმომადგენლებთან და ახლა ამ 2-წლიანი მოგზაურობის შედეგს გთავაზობთ. ეს არის პირველი გამოფენა, რომელიც გვაძლევს საშუალებას წარმოვიდგინოთ პირველი მოწვეული ქვეყნის, საქართველოს კულტურა და ცივილიზაცია. ეს ასევე მცდელობაა ფრანგულ საზოგადოებას, რომელიც არც ისე კარგად იცნობს საქართველოს, თქვენი ქვეყნის სპეციფიური მსოფლიო დონის მემკვიდრეობა გავაცნოთ. პირველი, რაც ცენტრში გამოიფინა, უძველესი ქართული ღვინის ჭურჭელია. საქართველო და საფრანგეთში გაიგზავნა უნიკალური არქეოლოგიური და ეთნოგრაფიული ნიმუშები, რიტუალური ფიგურები, 120-მდე სამუზეუმო ექსპონატი. ბორდოში იმყოფებოდა ეროვნული მუზეუმის დირექტორიც. დავით ლურთქიფანიძის მისიაა ყველას მოუყვეს ქართული ღვინის უძველესი ისტორია. ჩვენ ყვებით ისტორიას, ღვინის ისტორიას, დაწყებოს 8000 წლიდან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არის პირველი შემთხვევა საერთო მსოფლიოში, როდესაც ერთ ქვეყანა წარმოადგენს მთელ ისტორიას ღვინისთან დაკავშირებას. ის, რომ მსოფლიოს ყველგვარი გადაჭაპების გარეშე, ღვინის ცენტრში საქართველო აესეა წარმოდგენილი, ეს არის ძალიან დიდი გამარჯვება მთლიანად ქართული სახელმწიფოსი, ქართული მეცნიერების და რა თქმა უნდა ღვინის წარმოების. ვაიმე. ღონისძიების ფარგლებში საფრანგეთში გასამგზავრებლად ემზადება მარჯანიშვილის თეატრის დასი. მათი სპექტაკლი სწორედ 4-თვიანი გამოფენის ფარგლებში გაიმართება. სექტემბერში თბილისიდან ბორდოში ჩავა საქართველოს მთავრობა.
მათ შორის პრემიერი კვირიკაშვილი, რომელიც 2016 წელს ცენტრის გახსნას დაესწრო. Როგორი ფერი აქვს დააკვირდით? Მიმზიდველი, ინტენსიური. გამოფენაში 30-მდე ქართველი მეღვინე ჩაერთვება. მათ შორისაა კახური ტრადიციული მეღვინეობა. ვინაიდან კარგი ღვინო ოფის თვალსაჩინოა, იმიტომ რომ პროფესიონალ ყოველ სამშენს. გაუმარჯოს ქართულ მეღვინეობას, რომელიც ბორდოში ზურაბ ჩხაიძის მარნიდან სამი ჯიშის ღვინო გაიგზავნება. როიალ მუკუზანი, ქვევრის საფერავი და გურამიშვილის მარანი. ეს ძალიან დიდი რამ მოხდა. ეს ძალიან დიდი რამე, ჩვენ კიდე ვერ ვაცნობიერებთ. ისე რომ ზოგადად ქართულ მეღვინეობას ის პერიოდს ახლა დავარქმევდი, რომ ახალი ეტაპი დაიწყო რაღაცა აი ამ ბორდოში ჩვენი გამოფენით და ჩვენი გამარჯვებით და თან წარმოვიდგინეთ, რომ დაახლოებით 4 თვე, ხო, ვიქნებით 4 თვე, ანუ მთელი წელი არის ესე იწერება, კალენდარული წელი არის მასპინძელი საქართველოს და ქართული ღვინოები იქნება მასპინძელი. ვინც მოვა და უშოთ გასინჯავს ქართულ ღვინოს. ცენტრის გახსნის დღიდან ბორდოში ქართული ღვინო მუდმივ ექსპოზიციაშია წარმოდგენილი. სადეგუსტაციო ნიმუშისთვის პირველ ეტაპზე საქართველოდან 3000-მდე ღვინის ბოთლი გაიგზავნება. მათ შორისაა 20-მდე უძველესი ჯიშის ნიმუში. ძალიან აქტიურად იქნება წარმოდგენილი ქართული ღვინო. ჩატარდება ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის დეგუსტაცია თუ ღონისძიება. ძალიან ბევრი უცხოელი მსოფლიო მასშტაბის ექსპერტი გასინჯავს ქართულ ღვინოს, ისაუბრებს ქართული ჯიშების მრავალფეროვნებაზე, ქვევრის ღვინოზე და ბევრ სხვა ასპექტზე, რომელიც საინტერესოა მომხმარებლისთვის არამხოლოდ საფრანგეთში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს არის პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ ქართული ღვინო წარუდგინოთ მსოფლიოს. გამოფენის დასკვნით ეტაპზე ღვინის ცივილიზაციის ცენტრის შესასვლელში სპეციალურად გამოყოფილ ადგილზე 2-ტონიანი ქვევრი დაიდგმება. ის მუდმივ ექსპონატად დარჩება და იქნება ერთგვარი სიმბოლო იმისა, რომ ქვევრის ღვინის დაყენების უძველესი მეთოდი იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაშია.